Unda visaubrot medicinis sferoshi ara ordinaluri metodebis danergvis avtorze Polonel Ekhimze da sasaubrot Viva Medis generalul director Nino Nadiradze shemogvirta. Mogesalmebit Nino, madloba re chveni stumari khart. Mzgavsi ram me arasodes msmenia, magram tkven rogorc Ekhims tu gagigiat rom patsientis nimushebi aseti metodit gamokondes Ekhims klinikidan. Cher tvkat ra nimushebsia saubari kho, imtoro ragatsa sotskhsoshi bevri ragats gauge bari gaugebroba iqo amasan dakashirevit saubari iqo tmisa da pchkhilis nimushse da shesabamisat rom ver dainakhes ekranidan chota rtuli gasarchevi ikneboda tet kagaldze es qovelive shoridan ki Nino Ramohta, Mat Konda, Tolenaru Pleba, Shesad Lebloba, Aireski, de oficialul, Rogor Tesi Darigia, Ise, Informit, Nimușe, Hoce, Nasati, Informația, Coxta, Shemdega, Ise, Gaur, Coeli, Motivit, Chadeni, Luc, Nauric, Ceva, Knept, Coengan, Mart. Sota, Tavidan, David, Hep, Shemok, Anistanabe, Sura, Modelimet, Heshi, Romar, Opiliho, Speculație, B, Mut, Ambaze, Romico, Saubari, Radkma, Unda, საკმაოდ ფრთხილი ვარ, მით უმეტეს, როდესაც ეს ადამიანის ჯანმრთელობას ეხება და როდესაც ამდენი, ასე ვთქვათ, განაცხადი იყო ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს გავაკეთეთ, თუმცა მისი არც ერთი ლაბორატორიული მონაცემები არ მიუთითებდა მოწამლაზე, რომ მოწამლა იქ თირკმლის ფუნქციები იცვლება, ღვიძლის ფუნქციები იცვლება, სისხლის უამრავი სხვა პარამეტრი შეიძლება სულ არ ქონდეს შენ ტოქსიკოლოგიური ანალიზი გაკეთებული, მაგრამ ძალიან ბევრი პარამეტრი მიუთითებს იმაზე, რომ იქ უნდა ეძებო ინტოქსიკაცია ამა თუ იმ ნივთიერებით. Და როდესაც ჩვენ თან არ გავაკეთეთ სპეციალურად საქართველოში, რომ ამაზე სპეკულაციები არ ყოფილიყო, რომ არიქა იქ რაღაცა ისე არ გაკეთდა სპეციალურად რაც კა რაღაცნაირად ისე გაკეთდა რომ არ გამშღავნებულიყო, რა ვიცი. Და მართ არ იგითხათ, პენტენციული სამსახური საერთოდ საქმის კურსში არ იყო არც ერთი ამ ანალიზის თაობაზე, გადმოგცეს ეს პაციენტი და მიხედეთ გვითხრეს. Და გაუშვით გერმანულ ლაბორატორიაში ძალიან ესე სერიოზულ, სოლიდურ მსოფლიო რეპუტაციის მქონე ლაბორატორიაში, საიდანაც მივიღეთ პასუხი, რომ ყველაფერი ნორმაზე ბევრად ნაკლებია არანორმალურ მისფარგლებში. Შესაბამისად, ამ კუთხით თავი მშვიდად ვიგრძენით და გავაგრძელეთ იმ დიაგნოზებით კურნალობა, რაც ჩვენთან დაისვა. Თუმცა ამის შემდეგ ეს თემა არასოდეს არ დამთავრდა. Არასოდეს არ დამთავრდა. Შემდგომში მოხდა ის, რომ მათ ჩამოსულმა ექსპერტებმა აიღეს, ასევე მათი მეთვალყურეობის ქვეშ იქ მუცლიდან ცხიმი იყო აღებული, სხვადასხვა მასალა, ასე ვთქვათ, ისიც გაიგზავნა ამერიკაში მაშინ მახსოვს და იქაც არაჩვენა იმ, ასე ვთქვათ, კვლევამ, რომ იქ იყო ინტოქსიკაცია. Da, ეს სასამართლოზეც გამოჩნდა, თუმცა აპელირებდნენ, რომ აი იქ მაჩვენებელი მომატებული იყო, თუმცა ესეთიც არ იყო, არ ჩანდა იმ დასკვნაში მსგავსი რამ. Და შემდგომში კიდევ, იმიტომ რომ მე მქონდა ტოქსიკოლოგის მხოლოდ ერთი ჩანაწერი და როგორც წესი, როდესაც ამდენი ხნის მანძილზე პაციენტი გიწევს, შენ გჭირდება განმეორებით მოწვევა, ხელმეორედ ავიღეთ ეს ანალიზი, ასევე გერმანულ ლაბორატორიაში გავაგზავნეთ და ასევე პასუხი მივიღეთ ის, რაც მივიღეთ ნეგატიური, ანუ იქ მოწამლა არასოდეს არ განიხილებოდა. Რაც შეეხება თავისუფლებას ამა თუ იმ სპეციალისტის, ჩვენ არასოდეს არავისთვის არ აგვიგრძალია შემოსვლა. გახსოვთ მაშინ ის ავადსახსენებელი დღე, როდესაც ტრავმატოლოგი იყო ჩამოსული კობი, რომელზეც ატყდა ერთი ამბავი და რომ ვამბობდი, რომ აი საღამომდე მოვიცადო ტრავმატოლოგია, ეს ხომ არ არის რეანიმატოლოგი, კარდიოლოგი, ისეთი მწვავე მიმართულებით სპეციალისტთან არც იყო მაშინ ესეთი სიტუაცია, რომ აუცილებლად საჭიროებდა ვიღაცა ესეთის სასტრაფო გადაუდებელ ღონისძიებებს. Და აი რამოდენიმე საათის ლოდინის გამოც რა ამბავი ატყდა. Გამოსულები იყვნენ მისი ადვოკატები და ასე შემდეგ, ხანციხე დამაშენეს, ხან რა მომაშენეს, არ ვიცი მე. Თუმცა არაფერს, ასე ვთქვათ, კრიმინალურს არ ჩავდიოდი და შევიდა ბედნიერად ის ადამიანი, გასინჯა, ნახა, გააკეთა ყველაფერი, რაც მას უნდოდა. Თუმცა მაშინ გადაუდებლად რომ ითხოვდნენ ამა თუ იმ ოპერაციას, ფაქტურად დადასტურდა, რომ არაფერი გადაუდებელი, ჩასატარებელი იქ არც იყო.
ხო? კი ბატონო. ეხა ჩამოვიდნენ პოლონელები. ჩამოვედით, ეხა პოლონელი. ანუ რას ვამბობ? უბრალოდ ეს დელეგაცია სხვებისგან იმით განსხვავდებოდა, რომ ისინი ჩვენს ექიმებთან არასოდეს კომუნიკაციაში არ შემოდიოდნენ. რაღაცა უმაღლესი ქურუმებივით იყურებოდნენ. საერთოდ არც გამარჯობა, არც ნახვამდის, არც რაღაცა აზრის გაზიარება, ან რაღაცა ჩანაწერი გამიკეთე თუ გააკეთე კონსილიუმი, შენი აზრი გამოიტანე, ან მეთანხმები, ან არ მეთანხმები, ან რაღაცა შენიშნა შეგაქვს ამ ჩვენს იმაში. Უბრალოდ რაღაცა პრედიქტორულად, აი კი ეს მოწამლულია, კი თითქოს გამზადებული დიაგნოზებით იყვნენ უკვე მოსულები, ხო? Da, შემდგომში ეს დელეგაცია სხვათაშორის ძალიან კარგი კომპლექტაციის იყო. Თვითონ ეს ნეიროქირურგი, ვის წინდაზეც არის საუბარი, ძალიან ესეთი სოლიდური, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდი გააჩნია. Ერთ-ერთი საუკეთესო თუ საუკეთესო არა პოლონეთში ნეიროქირურგია. Მან თავისი კუთხით ნეიროქირურგიულ თვალსაზრისით საერთოდ გამორიცხა, რომ მას რამე ჭირდებოდა მისი დახმარება და სრულიად თავისუფლები იყვნენ ისინი ამ ყველაფერში. ისა რომ შევიდნენ ჩემი კლინიკის წარმომადგენლებმა დატოვეს პალატა, მათ თავიანთი მოკვლევა ჩაატარეს პაციენტთან. Უბრალოდ როდესაც მასალის მიღებაზე მიდგა საქმე, ჩვენმა თავუხსენით, რომ ამას ყველაფერს არ ჩაგეთვლებათ ეს კვლევათ, უნდა იყოს ეს სპეციალური პროტოკოლი, უნდა მივართოთ პენტენციურ სამსახურს, მათგან ებართვა უნდა მოგვივიდეს. შემდგომში კონგრესს გარკვეული მოწმეების თავდასწრებით ეს უნდა მოხდეს, დაილუქოს ყველას ხელის მოწერა და კი ბატონო, რა პრობლემაა? Რა თქმა უნდა, ეს ასე გაკეთდა. მე მოვითხოვე, რომ ასევე გაკეთებულიყო კლინიკის ეგზემპლარიც, იმიტომ რომ უკვე ისეთები გამოვიარე. Საკუთარ თავსაძლის ვენდობე, აი სულ ყოველ ნაბიჯზე ასეთ ჩასაფრებული ცხოვრებაში არ ყოფილა, იმიტომ რომ თქვენ ახლა ტელევიზიაში ხართ, აღიხარ და ვაგებთ სტაფზე, რომელიც ჩვენს დასმულ დიაგნოზებზე ვაგებთ ყველაფრით, ხო, პასუხს და ამიტომ ნებისმიერი რაღაც ესეთი ფეხის წამოდებას მივდევ, ხო ხვდებით, რომ რაღაცნაირად არ მოხდეს ისეთი რაღაცა, რაც ასე ვთქვათ, ჩვენს დასმულ დიაგნოზებზე, ანუ ჩვენ დამნაშავეებად გამოგვიყვანს. Da, ეს ჩვენი კლინიკის ეგზემპლარიც გაკეთდა, დაილუქა, ხელი მოეწერა, ყველა. Ეს ყოფე თავად აიღეს. გაკეთდა ხელის მოწერა და შემდგომში უკვე, როდესაც ეს ყველაფერი მორჩა, ბატონი იყო ჩემს მოადგილესთან შესული, ძალიან ტკბილად ისაუბრეს, მე სადღაც გავიდა, შემოვიდა და მე თხოვა, რომ მე კიდევ ერთხელ უნდა შევიდეო დასამშვიდობებლათო. Arts magazie aravin utrauari da ukavshirdit penitenciurs, penitenciurma mitsanebartva shevida satqas nakhovari saati daqotsotna meti albat da rom gamovida mere ukve moitkhoves rom ბატონმაო რაღაცაო ეჭვები გვაქვსო რაღაცის ეს პენიტენციურ სამსახურის სამ ხა ჩვენ ახლა რა ვიცით ახლა იქ რა მე ჩვენი ექიმები ვართ ახლა მე რომც დამენახა მე უფლება არ მაქვს რომ უთხრა ეს სადაც უნდა როგორც უნდა იქ თავისი შიდა გადაწესი აქვს პენიტენციურ სისტემას და კი ბატონო პალატაა მაგრამ ის ხო პენიტენციურ სისტემას ეკუთვნის დღეს იქაურობა ჩვენ უბრალოდ მას უწევთ სამედიცინო მსახურებას თორემ იურისდიქცია მთლიანად პენიტენციურ სამსახურის და ასევე კულტურულად თავად გაიხადოსო თავადის და ესე იქ აღმოჩნდათ მადა ფჩელი და ეხა გვეღიმება მაგრამ დავუშვათ რომ იქ რაღაცა სხვა რაღაცის ჩანაფიქრი იყო თან მით უმეტეს რომ ეს ადამიანი ითხოვდა რომ ეს კვლევა ჩატარებულიყო აუცილებლად მის კლინიკაში რაღაც შინაგან საქმეთა სამინისტროს კლინიკა თუ რაღაც სადაც თავად მუშაობს აი ის ლაბორატორია კონკრეტულად იმ ლაბორატორიაში სადაც თვითონ მუშაობდა იქ უნდა გაკეთებულიყო და არ ვიცი ეხა დანარჩენი თქვენ გააგზელეთ აბსოლუტურად არანაირი ხელი შეშლა ოფიციალური ასე ვთქვათ მოწმეების თანდასწრებით გაკეთებული ეს ნიმუშების აღებათ მის ფრჩილის წარბის ყველაფერს ეს მათ ჰქონდათ უკვე არაპროფესიონალისტვის აი ძალიან რთულია ახლა იმის პროგნოზირება რისთვის შეიძლება სპეციალისტ დაჭირდეს ასეთი ნიმუში ეს რა არის მე მინდა რომ არ ვიფიქრო ის რასაც ფიქრობ ხო მაგრამ მოდი ვიმჟეროთ აი მე არ მინდა რომ აი ესე ვიმეტებენ
ai se gvimete, pentru că factura danașaulist, anu ჩვენ ვიცით რომ მოწამლულია და ამდენი ხანია ai se gulhel dacle Philips Edward, ureft, adamia asta, uacopt moțamlulia. Am nimușit ce se zlebelie ca albeba, modul. Rațar, muhtara, ima ze arvila, pare că magram picritski im sarasro, adamia ne bise se gați roada gamete bașe uzliat, rom tabisi, se tkot, mizne bisken. Absolut, rad ca să gebiet, că ni poziția da, eticuri midgoma, ritați dilup tahla, colegi ptan midgoma, smiu, că nu e midgoma. Și unde da salut savat asta e mod cam salut sa tu fii salut. Anca panis semeli. Real urat, modi asa tu cat. Gavix se nuta arbit cu ești saracui, nagui super, izgata nazero omi coat an ca sa sperter timama osiro, musa zali an seriosul este ecta caus. Poate și ele baragat sa mirce mi-a bipicror, baragat sa o cultură mizne. Anu. Conda testa. Concretul in nimushi tu da binzurda, chem de coleva, ce ne-ți absolut urat, gans coabul ședet. Da binzurda baze arariz. An damușavdes. An damușavdes, că e bătut. Nu, ce ne-am spus? Nu, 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 Tu ești o saciro, ești arts mindarov, ești picrorul. Stelul bătski de nașaul. Ești aris, gahuio, șarșa, am deni adamiani. Tava pravo, mas, ești rats mas arčaudenia. Da, seriozul mi se zice unde conotă. Da, mi uhede se arimisaro, mi maps, clinica sa, ce ni exemplari. Vera vi sfera pe sfera da un kicedi. Cua gaiara, ძალიან ბევრჯერ თქვენს გაიარეს, ძალიან ბევრჯერ ერთ მათ გახსნილი აქვთ ხელები, ეს ჩვენ არ ვამბობთ არაფერს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცავთ აი ამ ეთიკას, არ ვახსენებთ არაფერს, არ ვამბობთ ისევ პაციენტის ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მისგან არ გვაქვს თანხმობა რომ გავაჟღეროთ რაიმე დიაგნოზი, ვისაუბროთ ამ თემაზე ხმამაღლა, არც მის წონაზე, არც მის ფერზე, არც მის რა ვიცი, აი არაფერზე, ხო და შესაბამისად მიუხედავად აი ასეთი საშინელი ზეწოლისა და დარტყმებისა, ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენგან თუნდაც თავდაცვის მიზნით არაფერი გაჟღერდეს, ხო? პაციენტს რა რეაქცია ქონდა ამაზე თუ შეიტყო ამის თავზე? მოდით პაციენტის შეფასებაზეც ვისაუბროთ. ამ დღეებში გახმაურდა ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ მან წონაში მოიმატა. ერთი 1000 ლარი უკვე გადავიხადეთ, ასე ვთქვათ, ჯარიმა მონაცემთა დაცვის. Mașina de sat, curnal mai e chima ca aș gera țipri misit onis. Rogor, cum sunt pacienti taus? Mașina e smogul. Tom, mumat e buliari. Polonel e chima. Ara e sigilot. Polonel e chima. Tu ai trianet, tavis helși, absolut rat, ceni, dahmare, pam, și-mi tocoși clinic, scutri, dar n-ari rogor, a se tocat zhoebele biba, tu, ragațnele, tu pro. Tu pro ai grzala v sacoeb, sa nu rat, pro naclepșe mă utanen, da, a se șemde, că a fost tocoși ceni, că au fost și guzlia, și veșuelot, da, ucep gamova torot, oela. Ai, es funcția, n-am dat cu agestria, rom, es aseut cu at, dava balansul. Dar n-ar ceni. Ოჯახის წევრები მეტად ემორჩილებიან თქვენ რეკომენდაციებს საკვების ნაწილში. Იცით, პაციენტი უფრო წამოყვა, ვიდრე ოჯახის წევრები. Ვერ ვაიძულეთ, რომ მოიტანონ ის საკვები, რასაც ჩვენ თხოვთ. სხვათაშორის, დედა ქალბატონგიული ამბობს, რომ ვერ ხედავს განსაკუთრებულ გაუმჯობესებას და ისევ ისე მძიმედ არის საქმე, როგორც აქამდე. Მე მამაზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ყოველთვის ვიტყვი და მანამდე სულ ვამ წინა ჩემ მოსვლაზე ხომ ვთქვით, რომ სანამ არ იქნება ესე ვთქვათ, სრული გარანტია იმისი, რომ გავა, ასე ვთქვათ,
თავის უფლებაზე მანამდე არასოდეს არც ერთი წამი არ ველოდები, რომ ვინმე იტყვის, რომ უკეთ არის. A magis melodini ar maqs da tkuens nu geknebat. Gasagebia, magram modit erti kitkva maqs aseti, tu daushat patsientba tsonashi moimata. Mas khom aqs ragas tamdevi da avadebebits, ratkma unda. Tsonashi momateba sheileba gaxtes misi pati sakanshi dabrunebis sapudzveli, amis khoareshiniat ojakhis tsevrebs. Sfata shoris ai magastan dakavshirebit me vitqodi rom kholod tsonashi momateba ik misi psikhologiuri mdgomareoba rasats შეუგუებლობას რაც არის საუბარი, ნუ ამას ეხა ბევრჯერ ანუ მარტო ერთი ფაქტორით არ ხდება, ხო? დაუშვათ საკანში დაბრუნება. Ის მოიმატებს, ისევე დაიკლებს, ეს მის ხელშია. შესაბამისად, აი ეგეც არ ვიცი. მოდი ამ თემაზე არ ვისაუბროთ, ხო? აი ამ გუნდში ერთი აი როდესაც ვამბობთ, რომ რაც არ არის, იმაზე ვისაუბროთ, ხომ? აი ჩვენ ყოველთვის არწმუნებული ვიყავით, რა თქმა უნდა, ლაბორატორიული მონაცემების საფუძველზე, რომ იქ იყო ასე ვთქვათ ტოქსიკოლოგიური თვალსაზრისით საგულისხმო ეს პაციენტი დემენციაზე იმთავითვე ჩვენ უარყოფთით ამ საკითხს და მე მაინტერესებს ის ქალბატონი რომელიც სამართლოზე გამოვიდა და თქვა რომ მხოლოდ სიყვარული სიტყვა გაიხსენა პაციენტმა და სხვა ყველაფერი დაავიწყდა თქვენ რავიც კი ხედავთ არა? სტატუსებს როგორ არ ხედავთ, ფანტოლექტიკურად გააქტიურებს. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, რატო უნდა გავიმეტო ადამიანი დემენციისთვის, ეს ძალიან მძიმე დიაგნოზია, ეს არ არის ესე მარჯვნივ-მარცხნივ, ასე ვთქვათ, ჩამოსარიგებელი დიაგნოზი, ეს არის ძალიან მძიმე ცუდი დიაგნოზი, რომლისთვისაც არ მემეტება არავი. Am gândit ce am să Saakashvili și care mă s-a întors, a zis, da, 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 ვითხოვთ ელემენტარული, აი ხომ კანონის ფარგლებში ხომ უნდა ვიმოქმედოთ. ყველა თუ იმას გააკეთებს, რაც არ არის კანონი გვასთვალისწინებული, მას საერთოდ რა გვინდა ხო სახელმწიფო. ჩამოწერილია ეს დოკუმენტია საჭირო, ეს დოკუმენტია საჭირო, ეს დოკუმენტია. თქვენ გონიათ რაღაცეც მნიშვნელოვანი და უზარმაზარი ჩამონათვალია. არასოდეს არ მოიტანესო. Хан ერთ არა და ისეთი სპეციალისტები იყვნენ რომ იმათ დოკუმენტაციის შეგროვებას დაჭირდებოდა ზუსტად ერთი საათი, იმიტომ რომ თან ელექტრონული ვერსია იმ ადამიანს ექნებოდა საკუთარ ლეპტოპში ატვირთული. ეს არ იქნებოდა პრობლემა, იმიტომ რომ ეს არ იყვნენ ხა ჩვეულებრივი რაღაცა საკმაოდ სოლიდური ბექგრაუნდის მქონე რა კომუნიკაცია შედგა თქვენ შორის ახლა აი ამ უცნაო ინციდენტს თუ არ ჩავთვლით ძალიან იყვნენ ყველაფრით რაც იქ ნახეს თქვენს რომ აბსოლუტურად ეთანხმებიან ჩვენ კურნალობას ეთანხმებოდნენ ყველაფერს იქ რაც დიაგნოზებსაც გადახედეს ასე შემდეგ და ეს რაღაც მადის მოსამატებელი რაღაც პრეპარატი ჩართეს და ჩანაწერები გააკეთეს თავიანთ პირველი შემთხვევა, როდესაც სპეციალისტებმა თავისი, ასე ვთქვათ, რაც ნახეს და რაც გადაწყვიტეს ისტორიაში ადამიანებად ჩაფთვალეს ღირსად, ასე ვთქვათ, და გაგვიკეთეს ჩანაწერი. Როგორი ეს სააკაშვილის ქცევა მედპერსონალთან მიმართებით? ჩვენ გვახსოვს ცნობილი ვიდეო კადრებიც და გვახსოვს არაერთი შეცვლილი ექიმი მის პალატაში და ექთანი. ეს ტენდენცია გრძელდება? Რაღაცა ამ ბოლო პერიოდში რაღაცა დაზავდნენ, მე მგონი. Ეს კარგის ნიშანია. Თუმცა კიდევ ერთ თემაზე მინდა სანამ დაგემშვიდობებით რომ მოასწროთ საუბარი, ეს არის აქციები, ხაბეიშვილი, ჩალაძე და სხვები, ვივამედის წინ, იმ დროს როდესაც მართლა უძიმესი პაციენტები წვანან ამ კლინიკაში აწყობენ აქციებს და ისმის ხვაურიან შეძახელები. აი ამასთან დაკავშირებით რო ვისაუბროთ ასევე. Ეცით რა არის, აი ვერც ერთი მექანიზმით ვერ ხვდები, აი კლინიკა ამ აქციებთან რა შეშია თუ არა რაღაცა კეკლუცობა, არ ვიცი. იმიტომ რომ როდესაც ადამიანი არის ცუდად, იქ ინფარქტი აქვს, ინსულტი აქვს, რა ვიცი, აქეთ სადაც მე ჰიმნები ჩართეს, არც ჰიმნის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ საავადმყოფო არის ძალიან სპეციფიური ადგილი. იქ იმდენი გაჭირვებული ადამიანია, რომელიც სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე გადის. Იმას შენი პოლიტიკური შეძახილები თან საოცრად ხმამაღლა.
Araperi, rames rom chvet des es sakme, rames rom shveli des es ragatsa sakmestvis gasagebia, magram ai ra danishnuleba aus klinikis ezoshi, ik sastrapo shemodis, ik ik motirali dedadgas, ra vitsi me, atas ik ari emotsiebis teli korianteli, kho ik pacientis patronias, saertot arenagloba imas tavishvili unda qavdes kargad, tavis deda unda qavdes kargad da am dros aset bolo khmaze aktsiis gamartva, kerzo datsesebulebis tsin. Ai saertot ara armesmis es ra rashi tseria. Ragațnelet rame culeți ro uțărdet am ragațnelet țin ța video de ne-am sacmit, chiba to nu aravin ar și ușli scho magram esho ara per și iar da ehmarat mat. Sageru sirse și Gheorghi Cialadze curi reps am tema asta, isa că te scanți hade pe stăți ani actori, cum tu gaf comunicație, tu interes te va și emotisă. Zogadat, nahoelebi, clavarii, șirat, vizitorebi. Vizit, pe mgoni, e hap, nu pro, se tutavi se advocate, vitadia, nu pro, șirat, ghi. Da, i se. Ca să gevi, am mers, mi se sunt pe urtema zi, ar s-au brut, absolut, rad ca să gevi, am madloba, roi, ca vicioni, stumărți, ar mă trebui să schisurbe, ti se dai. Quenț, madloba. Nina Nadira, te vii, am medis generalul director, cu ce ni stumare, vrem și dobe.